Millionen Euro zur Verfügung zu stellen für die Lage in Tbilisi sind sehr ჩვენ ჩვენს პარტნიორთან ერთად, ქვეყნის ხელოვნების ცენტრთან ერთად წარვადგინეთ ეს პროექტი, კერძოდ საბავშვო საყვარელო ფესტივალი კონკურსზე და მივიღეთ 100 000-იანი დაფინანსება, რის შედეგადაც მოხდა ამ ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალის ორგანიზება ჩვენს პარტნიორებთან ერთად, ექსპო ჯორჯიასთან, კულტურის სამინისტროსა და ქართული წიგნის ეროვნულ ცენტრთან ერთად, რადგანაც ეს გახლავთ ფესტივალი, რომელშიც მონაწილეობას ღებულობენ ძალიან მაღალი რანგის სპეციალისტები ამ სფეროდან და დაგეგმილი არის არა მარტო ვორქშოპები სპეციალისტებისათვის, ახალგაზრდა ილუსტრატორებისათვის, ასევე არის ვთავაზობთ მრავალფეროვან პროგრამას მშობლებს, ბავშვებს, მასწავლებლებს, რათა ამ ფესტივალის ფარგლებში. ეს ფესტივალი განსხვავებით ტრადიციული თბილისის წიგნის ფესტივალისგან შეიცავს საგანმანათლებლო ელემენტებსაც, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მე იმედი მაქვს, რომ საქართველოშიც ჩვენ ის ტრადიცია, რომ ევროპული სტანდარტის, მაღალი სტანდარტის ფესტივალები შევთავაზობთ ჩვენს დამთვალიერებლებს, წიგნის და ლიტერატურის მოყვარულებს, ერთხელ და საბოლოოდ დამკვიდრდება და ამ სტანდარტს მე მგონი ყველანი რამოდენიმე დღეში ვიხილავთ. მე მინდა გითხრათ, რომ ეს ფესტივალი იქნება განსაკუთრებული, როგორც ეს იქნება დიდი კულტურული მოვლენა. მე მგონია, რომ მთავარი ამ ფესტივალში არის ის, რომ ჩემთვის მთავარი ის არის, რომ წარმოვაჩინოთ ქართული ილუსტრაციის პოტენციალი, რომელიც მას აქვს, ძალიან დიდი პოტენციალი აქვს და იმის დასტურად, რომ ეს მართლა ასეა, შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ სულ ორთვიან ვადაში მოვახერხეთ ძალიან მაღალი რანგის საერთაშორისო ექსპერტების ჩამოყვანა ამ ფესტივალზე, რაც როგორც წესი ასე არ ხდება. და გვერდის ცენტრთან ერთად ვატარებთ ამ ღონისძიებას. ეს ჩატარდება 27 ნოემბრიდან 30 ნოემბრის ჩათვლით. გახსნა იქნება 27-ში 12 საათზე. გამომცემლები არიან თითქმის ყველა ჩვენთან და აქვთ საკმაოდ დიდი ფასდაკლებით წიგნები. იმედია გიხილავთ ექსპო ჯორჯიაში.